როგორ მოვემზადოთ რუჯის მისაღებად. პირველ რიგში, სანამ გავემგზავრებით ზღვაზე ან დაუშვათ თუ აუზზე მივდივართ, 2-3 დღით ადრე ჩავიტაროთ ტანის სკრაბირება. გამოვიყენოთ ტანის სკრაბები. ამ სკრაბის გამოყენების შემდეგ შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი დამატენიანებელი ტანის საცხი ან ლოსიონი. გააჩნია ვის როგორ სიამოვნებს, ვისაც უფრო სქელი უნდა გამოვიყენებთ საცხს, ვისაც უფრო თხელი სტრუქტურა უნდა გამოვიყენებთ ლოსიონს. მეორე, როცა უკვე კონკრეტულად მივდივართ აუზზე ან ზღვაზე, სანამ გავალთ სახლიდან, ასევე დავიტანოთ დამატენიანებელი საცხი, სანამ წახვალთ მისაღებად, წაისვათ მზისგან დამცავი საშუალება. გაითვალისწინეთ ეს პატარა რჩევები, თუ გინდათ, რომ რუჯი გქონდეთ პრიალა, თანაბარი და ლამაზად გამოიყურებოდეს, როცა თქვენ დაბრუნდებით თქვენი კარგი და ბედნიერი დასვენებიდან. აბა ჩემო კარგებო, კარგ დღეს გისურვებთ.